ნამდვილი საკორდონატორ ჩვენები უნდა გამართოს თუ არა? კი, ვფიქრობ რომ უნდა გამართოს. ჯობია ორივე მხარი დაამტკიცოს, ვინ არის უფრო ღირსეული. სტაბილურობისათვის აუცილებელია რომ ყველა პარლამენტმა ბოლომდე იმუშაოს. დღეს ფიქრობთ აი აქცია როა დაანონსებული კვირას ოპოზიცია რო აპირებს ამ აქციას დაკავშირებით? ყველა ადამიანს თავისი უფლება და აზრი აქვს. ჯერჯერობით არა. იმ აქციასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ აი კვირას რო აპირებს რომ გამართოს ვაშაძემ ოპოზიცია? ვაშაძე საერთოდ არ მიდა მაგის ცნობა. კი, ფიქრობ რომ უნდა გამართოს. რატო ფიქრობთ? რა, ალბათ ესეა საჭირო. ჩემი აზრით არ უნდა გამართოს, იმიტომ რომ ისედაც ეკონომიურად უჭირს საქართველოს და კიდევ ადამიანები არჩევნები უნდა. ეს ნამდვილად ფიქრობთ, კვირას რო აპირებს? ნამდვილად წინააღმდეგი ვარ. სახელმწიფოსა ჯერ ისე გაღატაკებულია და აღარ უნდა ამას გაღატაკება. წესით უნდა გამართოს. თუ რა თქმა უნდა ისეთი არჩევნები ჩატარდება, როგორც საჭირო და არ იქნება გაყალბებული, კი. და ძალიან ბევრი მინუსები იყო ამ არჩევნებში. ჩემი აზრით კი. და იმ მანიფესტ აქციებზე რა ფიქრობთ, კვირას და ანონსა? ალბათ მშვიდობიანი თუ იქნება, რა თქმა უნდა. რა 100%-იანი. თუ რა არის შეიძლება? არ არის საჭირო, მე მგონია. საკმარისია. რაც ახლა არჩევნებზე ნახე, მე თუნდაც დაკვირებული, დამკვირებელი ვიყავი. კიდე ამ გამлахეს. ეს ხო არჩევნები არის ხო, ამიტომ და მოჩილეს ეს თარობა და ვადამდელი კი არა, საერთოდ უნდა დაიხურო სამართი პარპაში. მე ვერაფერი. და იმ აქციებთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, კვირას და არა? აა, უცებლად უნდა მივიდე, სახმა გამოხატოს თავისი აზრი, რომ არ ჯერ არავის, ეს არის გაყალბების უმაღლესი ზომა. ჩემი აზრით კი უნდა გამართოს, მაგრამ თვითონ რას გადასწყვეტენ? არ უნდა გამართოს. რატო? იმიტომ რომ აზრი არ ექნება. აზრი არ ექნება. და კვირას დაანონსებულ აქციას არას, რაზე ფიქრობთ, რას ფიქრობთ ამ ფერაზე? მაგისის მოწინააღმდეგე ვარ. გამართოს. რატო ფიქრობთ, რომ გამართოს? იმიტომ რომ ჩემი აზრით არა დემოკრატიულად ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები. და კვირას დაანონსებულ აქციასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? არ ვიცი, ნახოთ რა მოხდება. უფრო დიდი შედეგები არ ამგონია მოყვეს, მაგრამ მაინც. რაღაც საჭიროა და გამართოს, აბა რა ვიცი. უნდა გამართოს საპარლამენტო ვადამდელი. რატო ფიქრობთ ასე? რატო ფიქრობ ასე და არ გვიბარგან თავრობა? იოთან და აქციებთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, ოპოზიციამ რო დაანონსა მანიფესტი კვირას? ნუ ახლა კვირა შეიძლება და მე ეს გამოსვლა და გადასვლა და ეს ზედმეტობა ახლა რო დადგებიან ფეობით.